გამყანი, რომელიც რუბრიკები შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ძალიან პოპულარულია და მე ძალიან מחარებს edit-ში კიდევ ერთხელ მოგესალმები. მოკლედ ძალიან საინტერესო თემატიკაა ეს უკვე. სხვადასხვა ძალიან საინტერესო რუ ვიძახი, ბევრს გონია თავ톨ოგია და მართლა ძალიან საინტერესოა და რა გავაკეთო მოკლედ. თემები არის იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად ესე ვთქვათ საჭირო ბოროტო ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ნუ ნამდვილად ეს ეპითეტი მიესადაგება, ჩემს თითოეულ წარგენას, ასე რომ გისმენ ყურადღებით. კიდევ ერთხელ მოგესალმები სამགྲადი, მოგესალმები მაყურებელს. და ჩვენ დაუპირდით მაყურებლებს და უთხარით რომ მოვიწვევდით სტუდიაში ჩვენი რუბრიკის ეგიდით იმ ადამიანებს, რომლების პასუხისგებელი არიან პროექტების განხორციელებაზე ხელმძღვანელი პირები თალკეული მუნიციპალიტეტების და აუცილებლად მოვიწვიეთ იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ ასრულებენ ამ სამუშაოებს, რომელთაგან ძალიან ბევრი რამე ადამოკიდებული აგრითვე და რომლებიც უშუალო შემხებლობაში არიან როგორც პროექტებთან ისევე მოსახლეობასთან და სწორედ დღესმინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი დიდი გამოსთილებით, რომელსაც წარმოთებული ისტორია აქვს და ამაზეც გვქ kneba საუბარი. შარაგზამშენი პირველის დამფუძნებელი ბატონი გივი შენგელია. მოგესალმებით ბატონო გივი. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მითხოთ ბატონ დედიშერს მოწვევისათვის. დიდი დაფასება. თქვენს გადაწყვეტილებაში ბატონ სანდრო ვიკო სტუმარი, შევეცდები რომ ის რაც თქვენ ანოსიტეთ, თქვენ ბდანეთ, რამენაირად მოკლედ რომში ჩვენს წარსულზე, აწწوزه და მომავალზე მოგახსენოთ. ძანეთ რა თქმა უნდა. შენ როგორ მოგმართოთ ბატონო გივი მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ ბატონი გივი შენგელიას საწარმოს აქვს ძალიან დიდი ისტორია და ამ ისტორიის შესახება როგორი შუა ეს იდეა როგორ ჩაები ამ საქმიანობაში ამაზე საინტერესო იქნება რომ დი ბატონო მერცხმეინდება და იმ წელსაცაც მე დავებადე ეს წარმოებას და არსებულად თუ მე ხობში სახელით ესე იგი გზატკეწილების სამმართველო რუსულაძღერ с вас управляющий совсем негдарок და შემოკლებით უშესდორი და დღესაც უკვე ამაში არის შეიძლება არ თქვა რომ ამას შემოჩენილი და უშესდორში მივიდა ეს არის ხოში მოდაისი და ეს არის შემდეგ და ერქვა გზების ნომერ პირველი სამშენებლო სამმართველო პირველი და ალბათობაა ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ საქართველოსი პირველი სამართლო ჩვენთან შე익ნა და მე ისე რომ გადაკეთა გზამშენი პირველი მე პარალელურად მე რაღაც საგზაო შარ და დაერქვა სახილი შარა ეს პრივატიზერვის მე სფათა შორის მიდა სტუდიიდან მივეცალმო მის ნათლიას ბატონ ველოდი ხასია დიდკაც და პიროვნებას რომელსაც 80 წელი შეუსრულდა და ხდეთ გამოიყურება და აი მაგალითს გვაძლებს თავისი ლექსებითაც და საგზაო გამოსწილებითაც და მე შეიძლება გზამშენი გავერთიანე ჩემი ინიციატორების დამთყვერთმას პირველიც შეუნარჩუნეთ ასე რომ ისტორიას პატრიუსებდა მერთმა ასეინება რომ ყოფილიყავი ამ კომპანიის ესე იგი ასე ვთქვათ დამფუძნებელი და მინდა მის ისტორიას ძალიან დიდი პატრიუსე იმიტომ რომ ისეთი ხალხი მუშაობდა ამ საწარმოში ძალიან დიდი ხალხი კორიფები მე ვერც ვიოცნებებდი და ვერ წარმოვიდგენდი იმას თუ გავხდებოდი ამ კომპანიის დამფუძნებელი მაგრამ როგორც გითხარით მერთმა ასეინება და ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის რომ შევინარჩუნოთ everywhere ბიზნესებიდან გამომდინარე ყოველთვის ერთნაირად კარგი პირობები არ გვიდგას მაგრამ მე მინდა რომ დიდი მადლობა უთხრა ჩემი კოლექტივის წევრებს ძველებს ახლებსაც რაღაც პრობლემებისა მაინც ერთად ერთიანად ჩვენ ვაკეთებთ იმ ადგილსაცაც გზები შევენებობა ქვია, რასაც რაიონის გვერდეთ გომალქვია, ეს ჩვენი რაიონი იქნება თუ გვერდე რაიონი და ასე ამით ამ მოვაწევებით მივიწევთ წინ. ამ იმედია რომ მომალე კიდე უკეთესი გვექნება да ам историасас минда ро патриц семида рагацит ро даубрунди рагац шевкмерит па да мегзевета сахли асе воткат амазе минда чагакитхот батоно гиви схваташორის თქვენ არ ამхолоთ სიმბოლურად კომპანიас да арქვით э сахли убравот даნიშნულოვანიя ро თქვენ ახალიც კი მოუფიქრეთ ამ თავშეყრის ადგილს მეგზევეებს და ეს ახალი დაგوارები ახლა ამ მიმართულებით მოყვა ადამიანებს კარგად ეცნობა რაც რომელსაც თქვენ გქონდათ ყურადღება გამახვილებული და ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი და ზოგადად შესაძაც ჩვენ ტურისტების რაოდენობის მატებაზე საუბრობთ შესაძაც ინფრასტრუქტურაზე და ჩემი ბლოკის პირველი სტუმარის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირი იყო და სხვა თხეებშიც თოცა მოდიან ხოლმე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები ძირითადად საქმიანობის სფერო იწება მაინც საგზო ინფრასტრუქტურა სადაც თქვენი თქვენ და თქვენი მსგავსი კომპანიები მონაწილეობას იღებდნენ და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ მოსახლეობა მიცოდეს ამ კომპანიის ისტორიის შესახებათ, სააქმიანობის შესახებათ და სხვათა შორის სანდრო მინდა გითხრათ რომ ამ კომპანიებს, ოდესას ეს კონკურში იღებენ მონაწილეობას და კანონი შესაბამისად მოყვაზეობენ შემდეგ უწევთ ხალხის ინტერესის გათვალისწინებით გეგმა გრაფიკზე მეტი სამუშაოების ჩატარება იმისთვის რომ მოერგონ იმ სპეციფიკას რაც აქვს ადმინისტრაციულ ერთეულს სოფლებს და ასე შემდეგ და მე ვიცი რომ თქვენ ამ კუთხითაც ხშირად ითვალიცინებით მოსახლეობის ინტერესებზე და ამიტომაც ვაფასებთ ჩვენ ამ დამდობრას ხო ძალიან მნიშვნელია შეგათიო შეგათიო რა ეს აი აი ასპექტს გავუსვი ხაზი რეალურად ძალიან 이슈ათია, რომდესაც კონტრაქტორი კომპანია, როდესაც სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებშია ჩართული, სოციალურ კომპონენტს უყალიბებინებს და მე ორ მაგად მიხარია და შესაბამისად დიდი პატივისცემა რა თქმა უნდა, როდესაც ხდება მოსახლეობის და მათ შორის ახ კარგად აღნიშნე, შენ მუნიციპალიტეტის და რეგიონის სპეციფიკაციების გათვალისწინება, იმდენდრო სპეციფიკაციები რა ოფეროвана. რა თქმა უნდა. რა ოფეროვანია, როდესაც ბიუჯეტიდან გამომდინარე, ასევე რელიეფიდან გამომდინარე, ამინდიდან გამომდინარე, და სხვა და სხვა ცინამთავრობის დროს გვახსოვს იყო ყოველთვის მიზეზი, რომ ბუნებრივი პიროვნების გამო ერთრულდება სამშობლო, აი კომიკური ცეი, ხო? აი და გამოდი რა მიზეზებს რა დალევს და ამ რა ოფეროვანი მიზეზების ჭრილში ძალიან დასაემონოა, რომ შესაძლოა კომპანია ასეთ სოციალურ პასუხისმგებლობით არის წარმოდგენილი. და აი მეგზევეთა სააღძერო ვისაუბროთ ბატონო გივის, საინტერესო იქნება მაგაზე. ნუ ბატონო მეგზევეთა სახლი, ესე იგი გვინდოდა რომ მარტო შენებლობით არ შემოვიფარგლოთ, ქართული ტრადიციები და შეკრების ადგილად გვინდოდა გაკეთება და პირველი ნაცი რა თქმა უნდა გაკეთებულია უფრო მეტად თავის ისენი გვინდა რომ გავაკეთოთ ექსპონატები ალბომები ძველი სურათები რაღაცა ერთად ქართული ელემენტების სახით რომ ორი კასრი გვინდის კასრი ბოჭის ну ეს ასე ვთქვათ კატოკის вещи და რაღაც ასეთი ჩაფიქრებები რომელიც ტურისტას და ინტერესებს და სხვათა შორის და ამ ეგზევეთას სახთან ერთად გვაქვს ჩაფიქრებული ბატონო მე მაგ დათქვამი და რაღაცა რომ მოგეხსენებათ სამეგრელოს დასავლეთი რეგიონი მაგას გვინდის იმაში ვერ და იქ მითხრა რომ გადარაღ გვინის არდაპირო მოვაწყო ცოტა ისეთი დაახლოებით 1000 კვადრატულ მეტრზე გვაქვს მაგისი ინფრასტრუქტურა ადგილი რომ გვინო რომელიც და სამეგრელოს ოჯალეში რომელი სამი გრუპში მოდის და რაღაცა კიდე სხვა ჯიშები ჩვენც ახო და დავარქვა ღინო ები შენგერლიას სარდაფიდან ასე ვთქვა ძალიან მაგარი ინიციატივა და ეს გვინდა რომ მართლაც ავიზიტო პარათი იყოს და იქ გვაქ კიდე ესეთი ინფრასტრუქტურა შესაძლებლას ასტომრო ძველი შენობა გვაქ რომილის ალბათ გარემოტება და რომ სტუმარი ჩამოვა და აი ტურისტულად ყველანაირად გვინდა მოწობილი ვიყოთ რომ ხობსი ეს რეგიონი და იყოთ ერთი კითხვა ექნება შეიძლება ანუ ეხა ტური აი სოციალური კომპონენტი შეიძლება ეს ყველაფერი გავიტანოთ რაღაცნაირად უბრალოდ სტუმრული პოზიციონირებასაც უწყობთ ხელს მე ერთ საკითხს მინდა დავუბრუნდე თქვენებართვით მე ძალიან წუხარ ხოლმე, როდესაც აი არ ხდება ქართული გამოცდილების გაზიარება. ხალხეული მემართველობაებთ. ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი კულტურა, გვაქვს, რომელიც ნუ შეიძლება ითქვას საბჭოთა პერიოდიდან მომდინარეობს საქართველოსი, მაგრამ რეალურად ჩვენი მეგზევეები და არა მარტო ხო ინფრასტრუქტურის ნაწილში chartuli kartvelebi ყოველთვის გამოირჩეოდენ ხოლმე ასე ვთქვათ განსაკუთრებული სპეციფიკით პროფესიონალიზმით და ამავდროულად და ამავდროულად მე ძალიან წუხარ ხოლმე როდესაც ხდება ხოლმე შirr შემთხვევაში აი წვხეთიდან კომპანიების შემოყვანა კონტრაქტორების მოძიება და ამავდროულად და არ ხდება მაგალითად იმдонеზე ქართული გამოცდილების გაზიარება რაც რეალურად გვაქვს და რაც უნდათ დღეს ბატონი გივის სახით არის დენომინირებული ჩვენ სტუდიაში ხო ძუディア ეს ყველაფერი აიქნდა გამიძინარ მე მე მაინტერესებს თქვენეული ხედვები ზოგადად აი რადგან ნიშველოვანია რომ ჩვენ აი აქ დაგენერირებული გამოस्तिლება, აქ დაგენერირებული წოდნა, რომელიც როთა განმავლობაში დევალვირდა და ამაზე 2 აძრე არა ხო, იმიტომ რომ ნუ მოხდა ის რაც მოხდა საბოლოო ჯამში. აი რა არის საჭირო იმისთვის რომ დღეს ეს კულტურა ისევე მოწოდების სიმაგლეზე ავიყვანოთ და ჩვენ თვითონ მივაწოდოთ ჩვენ ისავე ბაზარში და არაფერს არ ვერჩი კიდევ ერთხელ არც ჩინურ არც გუგონბანებს საერთოდ არაფერს არ ვერჩი მე თავისუფალ ბაზრის მომხრე ვარ ყოველთვის ციცი ხა ძალიან კარგად მაგრამ ანუ ჯამში მე ჩემი აზრით არაფერი არ გაგვჭირდება იმისთვის რომ საზღვარს გარეთვე ეძებოთ კონტრაქტორები როცა აკარი დაგენერირებული ყოა და თან ხები და სანდო მოგეხსენებათ ხა უკვე საქართველოსი ბევრი ისეთი კომპანიები არის რომლებიც ძალიან განვითარდნენ და თავისუფლად შეუძლიათ ყოლა ნუ ხა ყოლაფერი შეიძლება მაგრამ რა იყოს თაქვა მაგრამ უცნობდა და არიან ესეთი კომპანიები მივესალმები ამას კი ბატონო ჩინური კომპანია ახლა რომელიც რიკოძე მიმნინარო სამუშაო საწინაამდეგო არაფერი არა გვაქვს აბსოლუტურად მაინც ქართელები მუშაობენ და პრაქტიკასაც გhebულობენ და მთა აღვნიშნო რომ მართლა გвихარი ეს ყოველას ერთად და ამისათვის ყველას დიდი მადლობა რომ ის ძილი პროექტი კეთდება და ჩვენ პერიოდში აი ყოველ დასსვლაც ამოსვლაზე რომ მეტია გაკეთებული და მერტმაქლანს რომ მალე დასრულდეს და ამისათვის ყველას დიდი მადლობა მაგრამ დაუბრუნდები თქვენს შეკითხვას და ვიტყვი რომ ნამდვილად საქართველოში მოიძებნებიან ისეთი რ thứ რაც შეძლებს ამის გაკეთებას და რაღაცა, ну ალბათ თავისი პილობები ტენდერია თუ რაღაც ამაში შეიძლება კომპეტენტური ვერ ვიყო, მაგრამ არიან საქართველოში და ალბათ მისასალმებელი იქნება, რომ რა შეიძლება მეტი ქართული კომპანიები იყვნენ ამაში ჩართულები და არიან, მაგრამ აი საერთაშორისო პროექტებში განსაკუთრებულად ალბათ იქნება რომ ამაზე თუ კიდე წინ წაწევა და იქნება, ალბათ მისასალმებელი იქნება. ჩვენ ჩვენი გამოსtildeობეთ ისეთი ხალხი და რაღაცა, ну რა ვიცი, quasro რომემთ ნუ დელ რატ და ახალი ყოველפרי ენერგება და მაგრამ ძველი ახალზეაც ყუბულად უფრო კარგი იქნება გე ბატონო კი ბატონო აუცილებლად უნდა გითხოთ ეხლა თქვენ შეხება გაქვთ მოსახლეობასთან შეხება გაქვთ თალკეული მუნიციპალიტეტის ხემძღანან პირებთან შესაბამისის სამსახური წარმომადგენლებთან რომლებიც ზედამხედველობის ნაწილში და სხვა მმართველებITAS თანამშრომლობენ თქვენთან და საქმემ დამოკიდებულებაში არიან მაგრამ განსაკუთრებული შეხება გაქვთ რადგან თქვენ Წგზებებძანდებით საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან და მიდგომა როგორია როგორ არის თქვენი თანამშრომლობა და როგორ ზოგადად რომ აი თქვენ თანამშრომლობის ფორმებში რო მე 93 წლიდან მე გახლავართ ესე იგი ნუ სხვადასხვა დასახლების საგზაო საართველოს ავტონომიო გზები მე შეითვალა ა ინფრასტრუქტურა ახალგძების დეპარტამენტი და შემიძლია რა ისტორიულად ნამდვილად ხალხსაგზაო დეპარტამენტი არის აი მე სხვადასხვა უწყებებთანაც მმართველია და არიწყენოთ მაგათ მაგრამ ერთ-ერთი ნუ ძალიან მოწესრიგებული პროფესიონალები და კომპლექტებული და ერთი სიამონებაა რომ ახევარი სიტყვით ზოგერ რაღაცა ცულება გასაკეთებელი რაღაცა საgitხებია და ძალიან მოწესრიგებული სხვა thứორის მათი დამოკიდებულება ახა მოიხსენებათ გზები საქართველოსში ხო რამდენი საერთაშორისო ნიშნულობი და რესპუბლიკური სロების გზები ამაზე მაგათ კონტროლი აქვს დაწესებული ყველაფერი სხვადასხვა ესე იგი რეაბილიტაცია მულა შენახვა პერიოდული და სხვა დაშორის მი მაგალითადაც ავიღეთ მოულაშენახვის სამუშაოები, რომელიც ჩვენს მუნიციპალებაზე სხვა და უნდა დაინერგოს, იმიტომ რომ მარტო ხობის რაიონში არსებობს დაახლოებით 1000-1500 კილომეტრი გზა, აი პატარა რაიონში, რომელიც არ არის არც საერთაშორისო და არც რესპუბლიკური და ამას აუცილებლად მიქცევა ყურადღება უნდა და აი ეს კომფორტი, რომელიც დაუსვათქმნის, რომ არ ვიცი წელიწადის რომ დროს, რომელიც დაიქნება გასაკეთებელი, რომელს გაუჭirdება, ან ჩატკდება თუ რაღაცა და აი ამ მართულებით ყველა გამოს благодарим из департамента дали агберули да спасибо мида да виверсал мотоакедан то ძალიან მეამაკება რომ મા სტრუქტურასთან ჩვენ კიდე გვიწევს ურთიერთობები. საწეს მეური იძახის და ძალიან ბევრი აკებს ამ შემთხვევაში. ყველა განსხვავება სანდრო იყოს იმიტომ რომ ჩვენ ოდესას ის მერებს ხდებით და პროექტებში ვიცხებთ საუბარს პირველი რაც თემა, რომელიცაც იხსნება, გაკეთებული პროექტები, არის საგზაო ინფრასტრუქტურა და კოლოსალური სამუშოები არის შესრულებული. აი ხო, ხო მეტანხმები რეალურადა, ესენ კოლოსალური გამოფილებაა, გახ რეგიონული მართვის აკითხებსში და ამ ყველაფერს ინტეგრირება, აი როგორ შეიძლება, აი თუნდაც იგივე წინა საკითხი რომელიც აგვნიშნეთ, რომ ქართული კონტრაქტორები მათზე ზრუნა აუცილებელია და მეორე ნაწილი, რომელიც ეხა ჩვენ მართალია პირველ ნაწილში ცოტა კრიტიკა გამოგვივიდა ეროვნული ბანკის მიზამართი, მაგრამ მოდი ეხა სხვა სამთავრობო შეტანოები ვაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხო დაბალანსებული გადაცემა ვართ საერთოდ, ხო? ანუ აქედან გამომდინარე, აი უღრენ ანალიზ თემა, მეორე შევისაუბრებთ განახლებულ რეგიონებზე, რომელიც მართლასაუკუნის პროექტია, ხო? ანუ მართლმამნიშული რეგია და აქედან გამომდინარე, ანუ ამ ორ ნაწილში შეიძლება ძალიან კარგად გამოვიყენოთ ის ბუფერი რომელიც ნიშნავს ქართული კომპანიების განვითარებას ფინანსებ ზე ხელმისაწვდომობის კუთხით, ტექნოლოგიებ ზე ხელმისაწვდომობის კუთხით და ბევრი კომპონენტის კუთხით. ამიტომაც მე კიდევ ერთხელ მოუწოდებდი ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბატონი ირაკლი ქარცელაძეს რომ ამ შემთხვევაში აი კიდევ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ აი ამ ორ მნიშვნელოვან ასპექტს, იმიტომ რომ ძალიან კარგი კომბინაციაში მოვა აბულოჯამში და ამ ძალიან კარგი ძალიან კარგი კომბინაციით ისე და ისე უხეირებს ქართული კერძო სექტორი, ქართული კომპანიები, რაც მე იქნია რა, ესე თქვა, გაზდილი დასაქმების პოლფასი, გაზდილი ტექნოლოგიების პოლფასი და განათლების პოლფასი. ეს ჩემი მოკლე რეცეპტია. არ შეიძლება არიქითხოთ გივი ბატონო იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი კომპანია, როგორც რეგიონში სამენერგელოში, ასე სამცხე-ჯავახეთში, კახეთში და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ოპერირებს და რამდენად ითვალიცინებთ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს დასაქმების კუთხით, იმიტომ რომ ракмаунда проектის განხორციელება ერთი მთავარი საკითხია, მაგრამ აგრეთვე მნიშვნელოვანია დარგის სპეციალისტების და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება და ზოგადად რამდენი ადამიანის საქმება ხოლმე დაახლოებით მაინც, თქო, პროექტი ხორციელდება. ი ბატონო, მე მოგახსენებ, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ესე იგი, სხვა განხوارი გიჟი არის, პირველ რიგში ვიწვევთ ესე იგი, რომ სრულის სამეệp გამოთვლებით მეხედვით და არიან თქმა უნდა დღეს მომარობი ჩვენთან დაახლოებით 150-დან არის დასაქმებული ეს შეიძლება აღვნიშნო ხო და რაც შეიძლება ესე იგი დასაქმებებს ჩვენ ყველანაირად ვtildeობთ რომ ჩავრთოთ ადგილობრივი კადრები ამ საქმიანობაში და არის შეთაშორის ნენგოლი და ყველანაირად ვითვალისწინებთ ადგილობრივ ხო ადგილობრივ სტომებს Моглец, цауганოთ ჩვენი блоგინ ელმება финалистები. მე ძალიან მიხარია, აი ეს სტუმრები, რომ არიან ჩვენს გადაცემაში, დიდი პატივისცემით, ბატონო გი. დიდი მადლობა ამდა გითხათ, ეთქვით დიდი მოწონება. მადლობა Edi Shers, ძალიან საინტერესოა რუბრიკის ორგანიზებისთვის და მე ძალიან იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან ხშირად იქნებით. ჩვენ გგეპატიჟებით, ჩვენ გხობშ. მადლობა Edi Sher, როგორც ყოველთვის, საინტერესოა რუბრიკებისთვის. მოკლედ, აა ეს იყო ძალიან ძალიან საინტერესო პასაჟები და განვაგზობთ გამოშვებას.